דעת האנקדוטי, בוא נראה. באיך הרוס בנדי, כזה דנק, אי חסי על זה דעודי, כדאי ביטר. סיירתו דנק זלוי, סחודה סחודה אלי, צסי על סבובס, סוף ליושי. זוגן אימא וטרס מרחה ונאדמי, אני גרדה יצולה. זוגן תו, ומגלתת ישראל שי, תו פרסקה ומאוצבס, אורשה בצ מרחה ון. רוסת שי, סלוויאן ולכוח נפשי, מסעמד דרס מרחה ון. საქართველოში კი განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში ერთი მე-14-ე, მე-15-ე დღეს სანამ ყველა არ ჩამოვა ზის ეს ხალი ხმარი წინ უწევს გაზეთი თბილისით ბუზებს უგერიებს ესე ვაი ჩვენ პატრონს სიაგეთებს თან უკვე შეეგუა რომ მოკვდა და არ მარხავს არავინ ნათელა ნათელა სენსე მოგევლე ხო ხედავ რა დღესი ბავშვებს მან მაწონი აჭამე მაცივარშია კი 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 უყვართ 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 მაწონ შენ შემოგევლე ჩემო ნათელო გახედა ხამკაც და შენც რა ვაგიყვარდა მაწონ შეუბედურო შე რო მაწონი გიყვარდა რაფერ გიყვარდა მაწონი שרו מצוני גיגוארדה רפר גיגוארדה מצוני כחדה מודיה רגץ מותיר לבידה שרו מצוני גיגוארדה רפר גיגוארדה מצוני גאי חדה דירקטורי מודיס קבריס מצוני ჩამოიარა მგდელმა რომელიც ამ დროს პარაკლის აღიღებდა და ეუბნება სხვა რამე თქვი შექალო სხვა რამე გავიდა ეს ამოვარდა კალაპოტით და ესე რა თქვა მგდელო მგდელო რა თქვა რა თქვა רב כוח דלו, רב כוח דלו רב כוח דלו, רב כוח דלו דלו! דלו! מה תוני כיסר, מה תוני שני?